დღეს არის სხვა მედია საშუალებებთან დაკავშირებით და სხვა მედია საშუალების ფლობელებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ არის ცდელობა რომ როგორმე მაქსიმალურად რაღაცნაირად დავიწროვდეს ეს არასასურველი მედია საშუალებების ჟურნალისტების პოლიტიკური ოპონენტების წრეც იმისათვის რომ მომავალი არჩევნებისთვის რაღაც უფრო კომფორტულად იქნას ხელისუფლება მთავარ მე ვფიქრობ ეს არის ძალიან მცდარი გზა რომელიც საქართველოს არ აყენებს ნორმალური ქვეყნების რიგში და ძალიან კრიტიკული იქნება ჩემი აზრით შეფასებები ამ პროცესების. როდესაც ასეთი დონის საქმეა და ასეთ ადამიანს ახება როცა ნიკა გვარამია აქ ან ნებისმიერ ასეთს ხო უნდა იყოს ძალიან სერიოზული საფუძვლები იმისათვის რომ საქმე აღიძრას ბრალის წარდგენა მოხდეს.